Repair vehicle. ბიჭო, რატო არა აქვს ამ ჩემ მანქანას ეს უკან ტო, ხო გავაკეთე? არა აქვს, არ არის გონი. აი თუ არა აქვს ძმა აგერ. 350 დოლარად მოვყიდა ძმა, მიმენა კაპოტი. ნუ კაპოტი არ არის ახლა ამის საბარგულია, მაგრამ ამ ჰაიპერკარებს ხო საბარგული წინა აქვთ. Engine-ი ბოლომდე, ჰორნი არ გვჭირდება, light-ი, ქსენონები, plate-ი არ გვინდა, გადავღებოთ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რავი ხა ქალაქში გვიცნობენ ძმაო ეხლა და რა თქმა უნდა თავი რო დავიწვათ რამეზე და აუ წითელი მაკლარენი რა ლამაზია, მოდი იყოს წითელი. Suspension-ი ბოლომდე დავწიოთ, ტრანსმისია ბოლომდე, ტურბო რა თქმა უნდა გვინდა, window დავბუროთ, всё, მეტი არაფერი. ეხლა ჩარიცხოთ მაგას თუ? ნისიაზე ჩაგვწერე რა თუ ძმა ხარ, ეხლა ჩავრიცხავთ არა ის და არა ბიჭო, მართლა ძალიან ლამაზი მაკლარენი გამოვიდა, თუ წითელი ფერი რაღაც პონჩი მოუხდა. აბა ჩაიჭირე. და აი მივაჭირო ცოტა, აუ ბიჭო, მაგრა დადის თო. შემოვასრიალოთ ესე, აქ ვახ ვახ ვახ. დასაკლიპი მომენტია ძმაო. მიდი.